გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ესე იგი ჩვენ გერმანულ ენაში უნდა ვისწავლოთ რომელი და უნდა ვისწავლოთ ჩვენებითი ნაცვალსახელი ეს. რომელი გერმანულად არის welcher, welches, welche. სამივე არის რომელი. welcher, welches, welche. და ეს გერმანულად არის dieser, dieses, diese. ახლა ჩვენ უნდა ვისწავლოთ რა შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ welcher, dieser, რა შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ welches, dieses და რა შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ welche, diese. ნახეთ, სქესები რა თქმა უნდა ვიცით. გერმანულში ხომ არის სამი სქესი: მამრობითი, საშუალო და მდედრობითი. მამრობითი სქესის არსებით სახელებთან გამოიყენება რომელი welcher და ეს dieser. დააკვირდით, ორივე ბოლოვდება r-ზე. ორივე გამოიყენება მამრობითი სქესის არსებით სახელებთან. welcher, ანუ რომელი, dieser, ეს. საშუალო სქესის არსებით სახელებთან გამოიყენება welches, რომელი, dieses, ეს. დააკვირდით, ორივე ბოლოვდება s-ზე. მდედრობითი სქესის არსებით სახელებთან გამოიყენება welche, რომელი, diese, ეს. ორივე ბოლოვდება e-ზე. ასევე, მოდით მრავლობითიც ვთქვათ. როდესაც არსებითი სახელი არის მრავლობითში, მაგ შემთხვევაშიც არსებით სახელებთან გამოიყენება welche, ანუ რომელი და diese, ეს. ესე იგი, კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, მამრობითი სქესის არსებით სახელებთან გამოიყენება welcher, dieser. საშუალო სქესის არსებით სახელებთან welches, dieses. მდედრობითი სქესის არსებით სახელებთან welche, diese და ასევე მრავლობითშიც welche, diese. მოდით ახლა ავიღოთ მამრობითი სქესის არსებით სახელი. მაგალითად, der Rucksack. Der Rucksack არის ზურგჩანთა და ეს არის მამრობითი სქესის არსებით სახელი. წინ აქვს der არტიკლი. ეს ხომ არის მამრობითი სქესის არტიკლი. ესე იგი, Rucksack არის მამრობითი სქესის არსებით სახელი. ნახეთ, რომელი ზურგჩანთა გერმანულად იქნება welcher Rucksack. welcher Rucksack, ანუ რომელი ზურგჩანთა. და ეს ზურგჩანთა იქნება dieser Rucksack. dieser Rucksack. ნახეთ, welcher, dieser გამოვიყენეთ Rucksack ამ სიტყვის წინ, რადგან ეს არსებითი სახელი, ანუ ეს სიტყვა არის მამრობითი სქესი. მაგალითად, აი, welcher Rucksack gefällt dir? welcher Rucksack gefällt dir? ანუ რომელი ზურგჩანთა მოგწონს? dieser, ეს. პასუხში გამოვიყენეთ dieser. რატომ? იმიტომ რომ აქ საუბარი არის ზურგჩანთაზე. Rucksackზე არის საუბარი და ზურგჩანთა არის მამრობითი სქესი. ამიტომაც ეს გამოვიყენეთ რომელი? dieser გამოვიყენეთ. ავიღოთ საშუალო სქესის არსებით სახელი. Das Hemd, ანუ პერანგი. Das Hemd არის პერანგი და არის საშუალო სქესის არსებით სახელი. რომელი პერანგი გერმანულად იქნება welches Hemd? welches Hemd, ანუ რომელი პერანგი. მაგალითად, რომელი პერანგი მოგწონს იქნება welches Hemd gefällt dir? welches Hemd gefällt dir? ანუ რომელი პერანგი მოგწონს? dieses, ეს. dieses. ნახეთ, გამოვიყენეთ რომელი, dieses გამოვიყენეთ, რადგან აქ რაზეა საუბარი? das Hemd, პერანგზეა საუბარი და პერანგი არის საშუალო სქესი. ავიღოთ მდედრობითი სქესის არსებითი სახელი die Jacke, ანუ ქურთუკი. მდედრობითი სქესის არსებითი სახელია და რომელი ქურთუკი იქნება welche Jacke? welche Jacke? მაგალითად, რომელი ქურთუკი მოგწონს? welche Jacke gefällt dir? welche Jacke gefällt dir? ანუ რომელი ქურთუკი მოგწონს? diese, ეს. diese.
აქ რადგან მდედრობითი სქესარსებითი სახელზეა ქურთუგზეა საუბარი, დიაქ, ამიტომაც გამოვიყენეთ diese. ახლა მოდით ავიღოთ არსებითი სახელი, რომელიც არის მრავლობითში. მაგალითად, die Schuhe, ფეხსაცმელები, die Schuhe, ფეხსაცმელები და ეს არის მრავლობითში. რომელი ფეხსაცმელები გერმანულად იქნება welche Schuhe, diese, ესენი. diese. აქ რაზეა საუბარი? ფეხსაცმელებზე, Schuhe. და რა ვთქვით ჩვენ წეღან, რომ მრავლობითშიც გამოიყენება welche და diese. ნახეთ, gefällt dir ნიშნავს მოგწონს, შენ მოგწონს და თქვენ მოგწონთ გერმანულად არის gefällt ihnen. ანუ ჩვენ აქ ყველა წინადადებაში გამოვიყენეთ gefällt dir, მაგრამ ასევე თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ gefällt ihnen, ანუ მოგწონთ თქვენ მოგწონთ. მაგალითად, აი პირველ შემთხვევაში ხომ გამოვიყენეთ welcher Rucksack. შეგიძლიათ გამოიყენოთ gefällt ihnen და თქვათ welcher Rucksack gefällt ihnen. Welcher Rucksack gefällt ihnen, ანუ რომელი ზურგჩანთა მოგწონთ, dieser, ეს. და welches Hemd gefällt ihnen, რომელი პერანგი მოგწონთ, dieses. და welche Jacke gefällt ihnen, ანუ რომელი ქურთუკი მოგწონთ, diese. ასევე ავიღოთ მაგალითად gehört dir ან gehört ihnen. Gehört ნიშნავს gehört dir ნიშნავს შენ გეკუთვნის და gehört ihnen ნიშნავს თქვენ გეკუთვნით, ანუ შენია, თქვენია. მაგალითად, აი ჩანთა გერმანულად არის die Tasche. Die Tasche არის ჩანთა, არის მდედრობითი სქესარსებითი სახელი, რომელი ჩანთა გერმანულად იქნება welche Tasche. მაგალითად, welche Tasche gehört dir, ანუ რომელი ჩანთა გეკუთვნის შენ, ანუ რომელია შენი ჩანთა, welche Tasche, რომელი ჩანთა და იქნება diese, ანუ ეს. ან თქვენ გეკუთვნით იქნება welche Tasche gehört ihnen, ანუ gehört ihnen ნიშნავს თქვენ გეკუთვნით, ანუ თქვენია, რომელი ჩანთაა თქვენი. აქაც ისევ იქნება diese, რადგან რაზე გვაქვს საუბარი? Tasche, ანუ ჩანთაზე გვაქვს საუბარი და ჩანთა არის მდედრობითი სქესის არსებითი სახელი. ესე იგი, კიდევ ერთხელ, რომელი გერმანულად არის welcher, welches, welche. და ეს გერმანულად არის dieser, dieses, diese. welcher, diese გამოიყენება მამრობითი სქესის არსებით სახელებთან. welches, dieses გამოიყენება საშუალო სქესის არსებით სახელებთან და welche, diese გამოიყენება მდედრობითი სქესის არსებით სახელებთან და ასევე მრავლობითში გამოიყენება welche, diese.